პირველ რიგში მინდა ხაზგასმით თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი არის წამების მსხვერპლი. ძიმე პერიოდი გაიარა იმ ციხეში, სადაც ჩვენ კადრებშიც ვნახეთ, როგორი დამცირების და შემდეგ კიდე სხვა დეტალები არის, როგორი ის ფსიქოლოგიური წამების მსხვერპლი იყო. ყველაზე რთულ მომენტში, როდესაც ადამიანი შიმშილობს და ვინც არ უნდა შიმშილობდეს ამ შიმშილე ადამიანის მიმართ, ყველა ქვეყანაში და ყველა სტანდარტით არის გარკვეული, ასე ვთქვათ, ჰუმანური ფორმები გამოყენებული ამ ადამიანის მიმართ. მნიშვნელობა არა აქვს არც მის წარსულს და არც ქვეყანას. მოშიმშილი ადამიანი, მითუმეტეს ამ პერიოდის მოშიმშილი ადამიანი, თავისთავად არის, თავისთავად იმსახურებს საგანგებო მოპყრობას. ის არის წამების მსხვერპლი. მეორე, მიხეილ სააკაშვილი საქართველოში დღეს არის პუტინის პირადი პატიმარი. აქედან გამომდინარე, მე მიჭირს იმის თქვა, რაზე წავა ხელისუფლება. მიჭირს იმის თქვა თუნდაც, იმიტომ რომ რომც ძალიან უნდოდეთ, რას გაბედავენ ისინი, როდესაც უკრაინას მხარდაჭერასაც კი ვერ ბედავენ, ვერ ბედავენ მარტივად იმის თქმას, რომ პუტინი, რომელიც არის რუსეთის, რომელიც არის აგრესორი ქვეყნის პრეზიდენტი, რომელმაც საქართველოს ბომბა და ასობით ათასი ტოლვილი ყავს ჩვენ და იძულებით გადაადგილებული პირი ჩვენ ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული ამ ხელისუფლების მიერ, ამ ძალის მიერ, რუსეთის ფედერაციის მიერ, ამის თქმასაც კი ვერ ბედავ. ამაშიც კი არის შეშიდებული. აქედან გამომდინარე, მე ხელისუფლების თაობაზე ვერაფერს ვერ ვეთქვი, მე იმედი მაქვს დასავლელი პარტნიორების, რომ ისინი ბოლოს და ბოლოს, ისევე როგორც ბევრ საკითხთან დაკავშირებით, ეხა გამოიჩინეს ფხა და ცოტა უფრო ასე ვთქვათ, პრინციპულად მიუდგნენ რუსეთის და რუსეთის ქმედებას რეგიონში. და ჩვენ უკვე ნახეთ, როგორი კოალიცია იყრება ანტირუსული, ფაქტიურად მთელი ნატოს და კიდევ უფრო ფართე შემადგენლობით. იმედი მაქვს მათი აქტიურობის და მათ მიერ საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენის, იმიტომ რომ კატასტროფა იქნება, რომ კიდე ერთი პრეზიდენტი რუსების საამებლად ქართველებმა, ასე ვთქვათ, მოუკლათ და მას ამხელა ზიანი მივაყენოთ ქვეყანას.